KB가 달라서 Acer di tetri. Εξία, μπήκε εγώ, εξία. Ατμετρίανη, ούκαν σωτά. Σε χέμα είχο, τα αμασία. Αμπό, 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 αμπό. Ουκανάρι, ουκανά, τάμασια. Πειράτε στο μπατζάρι μας. Κάμα. Χέρι γαούσι. Παραμίνα. Κάτω εδώ πειράτε στο μπατζάρι. Λάσα, φίσκα!
გაჩერდი თეთრი. თეთრი გაჩერდი ჯერ. ვაჟა გაჩერდი, ვაჟა. შერკინები. დავაი. ოდიში, ოდიში. Adesso va Gianni Miss. Guarda, devo leggere qua. Guarda, guarda. Siamo tutti. Sente Sotto. შეცვლარე მინა. 9 ნომერი თეთრი გადის. კი, კი. ეს ეს იქნებოდა ტემპი ეს ჩვენ. სამი ნომერი თეთრი გადის ბიჭებო. ექვსია ბიჭებო. ექვსია ბებო. ნოდარ ცოტა გვერდზე ნოდარ. ყველა? ყველა. მოდი შემოდი, მოდი. გარეთ ხარ? რაკ? დაუსვი. გურუზი ჯალი. არა, არა, არა. გაჩერდი, გაჩერდი პირველი. შენ. შეგიძლია. მიწაზე ხელი გაუსი, თეთრი გაუსი. ილო. შემდეგ ოფსაიდი. ო, წერა. ვერდაინა ხარ ყურებ. არ ყურებ. აი, აი, აუ. ფეხი შემდეგ იყო. ბუთი და. ოფსაიდი იყო ბიჭო. ძალიან ისეთი ბუთია, აი, არის. ხო, ხო. ხა, დაგვიდეს. დაგვიდეს. დაგვიდეს.
კი. სადღადა ვაჟის შეხება ხე? თეთრი 10 გადის ბიჭებო, თეთრი 10. წვანე 3 გადის, წვანე 3 ნომერი. გადის წვანე 3 ბიჭებო. მოდი მანამდე ჩვენ გავსურდეთ, კაი? ნე, ცოტა იქით გვერდზე. ხო, ხო, არა, უბრალოდ მანამდე გავსურდეთ რა. სრულია ბიჭებო? გოგა დარჩი მან სანამ არ გეტყვი, კაი, ადრე არ გამოხვიდე. არ გამოხვიდე. დაგნებავს. არასორი მოწოდება იყო. ანუ დერეფანი თუ შეერკინება. 22-ში ვარ თქვი. რამდენია? რაოდენობა? ეგე. რამდენი? აი. რაოდენობა ბიჭებო? 6. 6. ეგ ამიტომ არ შემოხვიდეთ ადრე, ჩვენ არ შემოვიდეთ ადრე. კიდეკ. ბიჭებო? ეთრები გვერდზე ბიჭებო რა. გოგა, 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 ცოტა გვერდზე. გავსურდეთ ბიჭებო რა. თეთრი გადის ბიჭებო. 12 თეთრი გადის. დავიწყოთ ბიჭო. ფუტიშია? ჩვენი, ჩვენი, ჩვენი. აი, ნუ გადავა. 7 მწوانه, 7 მწوانه გადის, 7 მწوانه. ხო. და ისლანდი მეორე გვეფიკადე ხომ
მოხრა შეხვანდე შეკრა შერკინე პირველი ნომერი პირველი მეორე ნომერი თამაშობა მე ხა უგეშა აკადემიის შემადგენლობაში სანდრო იდულიძის მასვა ნომერი 12 22 ნომერი მოედანზეს დაბა სვილოვიშ ძვანე პირველი გადის ძვანე პირველი ექიმი არმოსის შემოგვალობაში გემი ნიუშიძის ნომერი 1 არაფერი ნიუშიძის ნომერი 2 იყო წინ გაუვარდა არაფერია გადავამ წინ დაუვარდა კონტაქტის გაშევამოც მე არაფერი არ იყო ვენია ხო კი წინ გადავა ვენია იყო რა უკან სამომი ვენია შევამო არაფერი არ
კაი, კაი. მოდი, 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 მოდი. გამართი აი იმის წვანეები. ბიჭებო, ჩავრთე დრო. კაცა აქვს. გაუშ, ხელი წვანე გაუშ, წვანე გაუშ, წვანე დადე. ვაგძელებ. აგინა ბასი ამოვა. სუბტატ არა, სუბტატ ამ და მე. წინ გადაწოდება. შენთან რამდენია და გასული ზუსტად? მოდი, მოდი. გოგი, დავი. 19. ხო. და გავაგზელეთ ბიჭებო, გავაგზელეთ. ახლაში გოგი, როგორ სწავლო, დაიცა. მოიცა. მე რა თამაში. დავიწყო, ბიჭო. დავაიგო, გოგი, დაიცა. დავიწყო. ფუსტიკი ჩადუნერი დაიცახე და მუცო შემოაგური. მოხრა. დაგიოდი. შეკრა. ჰა? დამიცახო. შერკინე. მოგა! გერარა. ეში. გამდა. აფიჟარა რაცი. გამი. აი. ჩაერთო, შეგიძლია, შეგიძლია, თამაშია. ერთი მარე, ერთი. აი, აი, თავისუფალი. Connection. Ara, ara. Dos.
წინასწარ არ მოვდივართ არც ერთი. კიდე გაჩერდა ეს საათი, ზუსტად რამდენია გასული? 16? 16-ია დარჩენილი. შემოვიდა? ცვლილება ბიჭებო. არა. ხაზი დავე კიდე კაპიტანი ვინ იქნება ბიჭებოთ? კაია. ჰოდა.
მოკლე თამაში რა. აი ვაგზელებთ. ჩამოვედით ბიჭებო, თეთრები. ნოდარ, ცოტა გვერდზე ნოდარ. ო, კაია, კაი. კაი. არასორი წერწილია. არის ძალიან ძეგლები თქვა და. ბურთი! აი და და. გალონ დავიდა. აა, ეს გიძლებს. გიბოტო, გიბოტო. არასორი. არასორი წერტილი. იქიდან წინიდან იყო არასორი წერტილი. აუტი და 4-იანი. დავიშა. ვიწებო, ძალიან გძოლამდენი რატომ საზღვა. დარჩენილი არის 12 წუთი. 12, ისე. ხოდა 23. რამდენია? 23. რამდენია? აი ჩავ როშ შემოვიშლო შემოვიდა. თამაშია. წინ თამაში უპირატესობა. ეხა 11 წუთი. აკარე ბიჭებო მოვედი. აი უნდა ამოსულიყო რომ გამიჩინე. აი რა გენდიურე. ე, ფიქსი. დავა უნდა მოვუგო ფიქსი. მიჩნები. დუქტი ვარ ადიშვა. ესო. დავა ბიჭებო, ეს დავა. ეხა ხელში დავიდა ფიქსი და დავა. იმბოლო დაიჭი. ბემბო გაჩავარდა. ბემბო, გაიგე. ვიწავა მინდა. მეორე. მეორე! დაბლა, დაბლა ბესო. ბესო დაბლა. ოხრა! ერთზე რო დავიძახე მიწოლა მინდა ბა. შეკრა! დაბლა. შერგინებ. ჯერიარია! ჯერიარია! დაწვა. არა, ხოშიანი იყო, არაფერი არ ორივე დაბლა წახვედით, არაფერი არ იყო. ცოტა ახლო მოდით, რომ მეტი ის კონდა სიმყარე. მეორე! სანდერა! მეორე! დავა, იე, ფიქრი. არ მოეშო. შეიკარო. მოხრა! დავა, თუ თუ დავა. შეკრა! დაიჭიმე. შერკინე. ერე არა! ერე არა! დავა! ერთი! ერთი! თამაში. ბიჭაზე ხარ გაუში? შე, შე. ზაურში ხარ? ზაურში ვარ. ბაჭე 19, 19. შეგიძლია. უკან არის. გადაიარე, გადაიარე, გადაიარე.
이대기 이대기 알아 알아. 가담이 못 좀. 이 가담이 못 좀. 타이밍이 나 헤주스탓. 7 წუთია დარჩენილი. 7 7. 7 წუთია. ვიცი. 7 წუთია. შენ თამაში ითამაში, კარგი? შენ თამაში ითამაში. შეტანე. არაფერი არ იყო საერთოდ. შენაირი ტაიმინგი იყო ზუსტად. აკარი ნოდა. არფერი ბუთი გავიდან ანუ არფერი ხო მაგაზე არ ფილა აქვს აქ შეიძლება თუ ხრები სწორად დადგეს და მორჩა არფერი არა კი 5 წუთია დარჩენილი ბიჭო რა ბოზია მოდი ერთი შეკინე მოდი მოდი ასე შემოდიო და შენი ეცადე რომ მოარო აა ხო ვერცული უნდა გა თუ რამდენია ხო ვერა ვაფშე ვერა ბიჭებო გაიყვანეთ ხო? ეს წამოვიდა. თხილად, თხილად. ბავშვი, აუ, აუ, აცი ერთ. მანდარა, მანდარა რა. აი, ზოგა. აი, აა, ხოიცა. ხოი გავორდი ხო?
და თუ სტოლვე შეუძლია სტოლს უკერძე არავინა მაშინ ერთი კაცი უნდა გლოს კი შეერთინებიან 500 დღეს უკვე თქვენება ანუ ერთი ვეღარ შემოდის ვეღარ აგძე ა შეცვლა აღარ ერთი წამთოჩ გავარქვა და ნოდარ მომისმინე ა შემოდის ხო არაფერი მოაგძელებთ ჩაულები ვარ აკარი ბიჭო 5 წუთია დარჩენილი დავა ეხა დავიდო მოხრა მე გეტყვიროდის გამომიწა შეკრა შეკვარდა ბიჭო შერკინე აკარი წერტილი აქ სტოპ ჯერ ერთი 5 მეტრიანშია შიგნით მე მეორე წერტილი არ არის დანტალ დანშიდი რო დარჩენილი გვაქვს 4 წუთ ნახევარი 4 წუთ ნახევარი კაი ყურადღებით თუ გავაჩერე ლელო არის თუ არა ლუკა წააგეთ მიწოლა და გოგა ბომბე მიწოლა რა დიდი სამულოდო წავიდა რა სამი სამი ერთად მეორეს გაუვარდა მიმღებს გაუო ბატონო შერკინე
პირველი და ჯერ პირველი დაცემა მინდა ზუსტად ერთის დარტყმენდა პირველი დაცემა ბურთი ზუსტად დაახლოებით კარგი ისმე 21 ნომერმა ფეხის დარტყმის მერე განძრა შეიცვალა სამოძრაო ზოლი და მხარი დაუხვედრა კაი ნუ გასაგებია მე ჩობლებს სათამაშო მომიტაცლე იმიტომ ყავდა ხალხი რომელიც აქ იჭერდნენ ამიტომ 15 მეტრიანზე გადავწევდა ჯარი მას მადლობა ორი წუთი რა გნებავს 22 თუ შერკინება კაპიტანი ვინ არის 22 თუ შერკინება ეიგა ბიჭო ეიგა რაზე თამაში არ მომიკავია ოდი წუთი და 20 წამია ბიჭებო დარჩა წუთი და 20 წამი მე არა ვაიღებს კი არა მოაწევს მოხრა შეკურა შერკინება ინტა მარშის უპირატესობა. გადი, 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 შენ, შენ. ვუთი როასტანი ხო ამიტომ. დათუ! ე, კი ბატონო. ბოლო შეტევა. დიდა, დიდა. ხო, ბაზარი. ბოლო შეტევა. ე, ბოლო შეტევა. გერუს. ო, მოდი. ნუ, ბაბა. აი, ყონა. დადიო და გუშინ მოდი. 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 ორე. შენ შენ გადავალ გამოდის